Black. Yo! Pijać? Kamar jobat mego brego. Mem kuya Alex Ray, Alexandre Razmadze. Dres wim ropebi achal tsicheshi. Da, kedan virep achal videos. Pech. Chemi tina video iho atiram rats pijeps armostant gogoebshi. Da, am videos komentarebshi. Ძალიან ბევრი წავი კითხე და ძალიან ბევრი მესიჯი მომივიდა იმასთან დაკავშირებით, რომ მეუნეოდით, რომ გადაიღე ახალი ვიდეო სახელწოდებით 10 რამ, რაც გოგოებს არ მოსწონთ ბიჭებში. Და აი ისიც! Პირველი, მოუწესრიგებლობა. Magalitat mero qopil viqavi gogo da daushat menakha chemi megobari an sheqvarebuli an tundats natsnobi biçi armesia mouneboda ro gadakotsnisas megdno ragats surneli an daushat sva shemtkhovashi an daushat sva shemtkhovashi rodesats avdvar chem megobari biçtan sakhshi da ik kian khteba es ragats shemokmedebiti bardaki არამედ ხდება დაკრილი საწოლზე და ტელევიზორზე და იატაკზე სუნიანი ნასკები, საჭმლის ნარჩენებს ხედავ მაგის საწოლზე, ან რაღაც მაგდაგვარი და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ არის ეს სასიამოვნო. ანუ კი, როდესაც დავუშვათ ხარ ხატვარი ან ხარ რაღაც შემოქმედებითი პიროვნება, მაშინ შეიძლება ქონდეს რაღაც ისეთი ბარდაკი იმის გამო, რომ უბრალოდ არ ყოფნიდეს დრო იმისთვის, რომ ანუ ეს ყველაფერი დაალაგო და გიწევს, ასე ვთქვათ, მაგრამ როდესაც შენ უბრალოდ გეზარება შენი ოთახის ან თუნდაც რაღაც კუთხის დაალაგება მინიმუმ კვირაში ერთხელ, ეგ აღარ არის ნორმალური და ანუ უბრალოდ გოგოებს არ მოსწონთ ისეთი ბიჭები, რომლებსაც ცხოვრებაში აქვს ზოგადად ბარდაკი. მეორე პუნქტი, უზრდელობა. წარმოიდგინეთ, ქუჩაში მიდის ბიჭი, რომელიც ანუ ძალიან კარგი და მოწესრიგებულია, კარგად არის ჩაცმული, კარგად გამოიყურება და უცებ აკეთებს ეგეთ რაღაცას. Like what the fuck? ან ზუსტად იგივენაირი ბიჭი მიდის, დაინახავს გოგოს, რომელიც მოეწონება და რომ მიიქციოს თავის თავზე ყურადღება, უცებ იწყებს გინებას და რაღაც საშინელებების კეთებას და ბიჭებო, მართლა ფიქრობთ, რომ გოგოებს მოსწონთ უზრდელი ბიჭები? Like I don't fucking get it. შეეცადეთ, რომ ყოველ ორ სიტყვაში არიგინოთ, ნუ იფურთხებით ქუჩაში ან ხალხმრავალ ადგილებში, თქვენზე უფროს ადამიანებს ელაპარაკეთ უფრო ზრდილობიანად და ზოგადად ხალხს ეცადეთ, რომ ზრდილობიანად ელაპარაკოთ. ან მაგალითად ესეთ სიტუაცია არის, რომ ბიჭი გოგოსთან ყოველთვის არის ძალიან ზრდილობიანა, ძალიან თბილა, ყოველთვის ძალიან კარგად ექცევა, მაგრამ როდესაც ვიღაცა სხვას ეხება ეს, უცებ იწყებს რაღაც არაადეკვატურად ლაპარაკს. მაგალითად ძიხართ ერთად კაფეში, ბიჭი ელაპარაკება გოგოს ძალიან თბილად და ასე შემდეგ და უცებ ვიღაცა ძმაკაცი ურეკავს და ხო შეხალ, არა ბიჭო, აუ გაიით რა ყველამ რა, ხო საყვარელო, გთხოვთ რა, თუ გინდათ რომ მოეწონათ გოგოს, ნუ ხართ უზრდელები, ოკეი? მესამე, ტრაბახობა და ნარციზმი. ანუ ბაზარი არ არის, კარგად გამოიყურები, გაქვს კარგი ცხოვრება, გაქვს შეიძლება ყველაფერი რაც გინდა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იმას აღნიშნავს, რომ 24/7-ზე უნდა იდგეს სარკესთან და იძახდე, რომ ვაიმე რა მაგარი ბიჭი ვარ და ყოველ 5 წუთში იღებდე აი ესე სელფებს და რაღაც აი არ ვიცი რაღაც ძალიან გიჟდებოდე შენ თავზე, ან ყველასთან ლაპარაკობდე, თუ დაუშვათ რა მაგარი მანქანა ყავს, თუ რა მაგარი სახლი გაქვს, თუ რა მაგარი კამერა იყიდე, თუ რა მაგარი სიმღერა ჩაწერე, თუ რა მაგარი, არ ვიცი, ყველაფერი. და ზოგჯერ, როდესაც თქვენ ლაპარაკობთ თქვენ თავზე ძალიან ბევრს, არამხოლოდ გოგოებს, არამედ ყველას, შეიძლება დაეკარგოს თქვენზე წარმოდგენა ან ინტერესი. და გინდათ ეს? მეოთხე, უყურადღებობა და გულმავიწყობა. რამდენადაც ვიცი, გოგოებისთვის ეს არის ერთ-ერთი უმტკივნეულესი თემა, რადგან გოგოებს სჭირდებათ ძალიან ბევრი ყურადღება და ზოგადად ანუ ქალები ისეთი არსებები არიან, რომ აი ყურადღება არ უნდა მოაკლდეს და როდესაც დაუშვათ ბიჭი ელემენტარულშიც კი აი მაგალითად ეუნება გოგოს, რომ აი სახლში მივალ და მოგწერ Facebook-ზე ან მესიჯს მოგწერ ან რაღაც მაგდაგვარს და მივა სახლში, გადაავიწყდება ეს და ჩაიძინება ან ნუ დაიკიდებს ან რაღაც მაგდაგვარს, გოგოსთვის ეგ არის უბრალოდ რაღაც ეგეთი.
ხო და უბრალოდ ნუ ვიკიდებთ გოგოებს, ან მითუმეტეს როდესაც გოგო მოგწონთ, ეცადეთ რომ ძალიან ბევრი ყურადღება მიაქციოთ და არასდროს არ დატოვოთ ყურადღების გარეშე, რადგან არა მხოლოდ ნერვებს უშლის, არამედ შეიძლება ამანაც დააკარგინოს ინტერესი თქვენ თავში. მეხუთე, უმიზეზოდ და ზედმეტად ეჭვიანობა. ეს არის ერთ-ერთი ის გრუზინული ზამაშკა. ანუ გრუზინულს ახლა იმონში კი არ მიძახი რომ გაგავიზიანოთ ან რაღაცა მაგდაგვარი. უბრალოდ ანუ გრუზინულს ხმარობ იმ შემთხვევაში, როდესაც ანუ ეს ეხება აი ზედმეტად ტრადიციულობას და ზედმეტად აი უხეშ ვაშკაცობას და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი ის გრუზინული ზამაშკა, რომელიც არის ყველაზე საშინელი. ანუ მაგალითად, როდესაც გოგოს ყავს უბრალოდ ნაცნობი, ან კლასელი ბიჭი, ან უნივერსიტეტელი ბიჭი, ან მეგობარი, ან უბრალოდ ვიღაცა ბიჭი, რომელთანაც აქვს მეგობრული ურთიერთობა. და თქვენ რატომღაც იწყებთ მაგაზე ეჭვიანობას უმიზეზოდ, როდესაც ანუ არაფერი არ ყოფილა, შეიძლება არც იმ ბიჭს არ მოსწონდეს და გოგოსაც არ კონდეს არანაირი სიმპათია მეგობრულის გარდა მაგის მიმართ. და თქვენ უბრალოდ რაღაც ეჭები გეპარებათ იმაში, რომ აი გათხოვებთ, რაღაც მაგას ძალით ნახულობთ და მაგალითად სუ ეკითხებით ამ ბიჭზე, რომ ნახე დღეს, რა გითხრა, სად იყავით ერთად, რაღაც 24/7-ზე რომ უზიხართ და უშვათ Facebook-ზე მაგ ბიჭს, ან 24/7-ზე მაგაზე ელაპარაკებით გოგოს, ანუ გოგოსთვის ეს არის ისეთი დარტყმა, რომ უბრალოდ შეიძლება მართლაც მიაქციოს იმ ბიჭს ყურადღება, ან უბრალოდ დაგიდიდოთ თქვენ იმის გამო, რომ უბრალოდ დაღალეთ. იაპ. მე-6-ე. უუ, როგორ ვერ ვიტან ამას. სიხარბე და ალფონსობა. არა მხოლოდ გოგოები, არამედ მეც კი ვერ ვიტან ისეთ ბიჭებს, რომლებიც ცხოვრობენ გოგოების ხარჯზე. ანუ ეს გამოიხატება იმაში, რომ მაგალითად, ყავს შეყვარებული, დაპატიჟე სადღაც კაფეში, ბარში, ან ნუ არა აქვს მნიშვნელობა, სადღაც დაპატიჟე. მიდიხართ, გაატარეთ მან რაღაც დრო, შეუკვეთეთ რაღაცეები, ჯამეთ, დალიეთ. და ბოლოს, როდესაც უკვე იხდით, ეუბნებით გოგოს ესეთ რაღაცას. აუ, ელენე, 30 ლარს მე გადავიხდი რა და მოდი 10 შენ დამემატე, კაი? That's fucked up, okay? თუ დაუშვათ პატიჟებ გოგოს სადღაც, უნდა გადაიხადო შენ და თუ არ გაქვს იმის ტრაკი, რომ გადაიხადო, მაშინ ნუ დაპატიჟებ. ხომარ ტივი არის. და მეორე, გოგოები ვერ იტანენ ისეთ ბიჭებს, რომლებიც დაუშვათ ფულს თხოვენ. ანუ აი მაგალითად, აუ, ელენე, შეგიძლია ერთი 100 ლარი მასეს, ხო? და აი უეჭველი მოგიტან იქით და კვირას, იქით და კვირას რა. აუ, შენ iPhone 6-ი გაქვს? აუ, მოდი დავანომბარდოთ რა და კაროჩე ერთ აი 4 რიცხვამდე, კაროჩე უეჭველი გამოგიტან ვიყო რა. ნუ შვებით ამას. That's so fucked up, okay? მეშვიდე, უსაქმურობა და ბირჟავიკობა. წინა ვიდეოში სადაც ვლაპარაკობდი გოგოებზე, თქვი რომ ბიჭებს არ მოსწონთ ისეთი გოგოები, რომლებსაც არ აქვთ რაღაც მიზანი ცხოვრებაში, ან უბრალოდ უსაქმურად ზიან. დაიწყეთ სადღაც მუშაობა, ან რაღაც დაიწყეთ რაღაც საქმის კეთება, აი მაგალითად ხატვა, ან თუნდაც ვიდეოების გაკეთება, ბლოგერობა, ან დაკავდით რამეთ, რაც შეიძლება თქვენთვის პერსპექტიული იყოს, ან თუნდაც სწავლა, რომ გოგო როდესაც დაკინახავს და გაიგებს, რომ შენ მუშაობს ადმე, ან გაქვს რაღაც ისეთი, რაც მომავალში მოგიტანს რაღაცას, მას უფრო მეტი სიმპათია უჩნდება ეგეთი ადამიანისთვის, რომელსაც აქვს პერსპექტივა. ასე რომ, რავი, დაფიქრდით, იმიტომ რომ, რავი, არ არის სამსახურის შოუნა ძნელი დღესდღეობით, თუნდაც რაღაც პატარა სამსახურის, ან ნებისმიერ მომენტში შეგიძლია დაიწყოთ რაღაც ისეთი საქმე, რომელიც შეიძლება გამოგაგდეთ მომავალში. მერვე, ინდივიდუალიზმის და კრეატივის არქონა. უბრალოდ ნუ ხართ მასა. ნუ ემსგავსებით ერთმანეთს, ანუ არ გულისხმობ ახლა მიბაძვას, შეიძლება ყავდეს ვიღაც ისეთი კუმირი, რომელსაც გინდათ რომ რაღაცით გავდეთ და ასე შემდეგ და ეს ნორმალურია, მაგრამ როდესაც თქვენ მეგობრებთან, ძმაკაცებთან, ნაცნობებთან ერთად იწმევთ ზუსტად ერთნაირად, გაქვთ ზუსტად ერთნაირი ფიქრები თავში, აკეთებთ ყველაფერს ზუსტად ერთნაირად, უსმენთ ზუსტად ერთნაირ მუსიკას, დადიხართ ზუსტად ერთნაირ ადგილებში, ეს არ არის ნორმალური, ოკეი? გამოიჩინეთ რაღაცნაირია ინდივიდუალიზმი. რაღაც შეცვალეთ და უშოთ თქვენ თავში. მოიგონეთ რაღაც თქვენი სტილი, დაიწყეთ მუსიკის პოვნა, რომელსაც დაუშვათ სხვას არა აქვს ჯერ მოსმენილი თქვენ მეგობარს, ან ასე შემდეგ. რაღაცაში იყავით სხვანაირი, ანუ არ ვიძახი რომ იყავით ისეთი ტიპი, რომელიც ვაფშე აი მასიდან ამოვარდნილი არის და კაროჩე რაღაც ძალიან კრეაციული და რაღაც ტიპი არის, მაგრამ ბიჭო, არ შეიძლება რომ ყველა ერთმანეთს გავდეს, კაი? ადამიანი იმისთვის არის, რომ იყოს ინდივიდუალური, ხო? ანუ ინდივიდი სიტყვა და პერსონა. ყველა უნდა იყოს სხვადასხვანაირი და არა ისეთი, რომ აი მასა. Do something about this, okay? Because გოგოებს მოსწონთ
ისეთი ბიჭები, რომლებიც არ გვანან და არ არიან მასის წევრები. და ჯობს გაითვალისწინოთ ეს რჩევა. მეცხრე პუნქტი, ძველობა და აჭრილობა. ძველი ბიჭების წინააღმდეგ მე არაფერი მაქვს, ძალიან ბევრი მეგობარიც მყავს, რომელიც ანუ ძველი ბიჭია და ანუ ისეთი ტიპი არის, რომელიც ცოტა ბლატნოი და ასე შემდეგ, მაგრამ დაიმახსოვრეთ ერთი რამ, რომ მე მგონი უკვე ვთქვი, რომ გოგოებს არ უყვართ ძველი ბიჭები და ამასთან ერთად გოგოებს არ უყვართ ისეთი ბიჭები, რომლებიც 24/7-ზე ურჩევენ საქმეებს, ყველაფერს, რასაც ხედავენ. რა გინდა აქ ბიჭო, ჰა? შენ გეკითხები? ჩემი შენ რა ამას აქ რა გაუნდა ჩემი და ვე ბიჭო ვიახენანდო და უბრალოდ აღრჩებათ დრო გოგოებზე და ნუ აკლებენ ყურადღებას. შეგიძლიათ იყოთ ძველები, შეგიძლიათ ურჩიოთ საქმეები ვიღაცებს, მაგრამ არა ყველას და ყველაფერს და იყოთ რაღაც აი აჭრილი ტიპები, რომლებიც აი პროსტად განან ქუჩაში და ელოდებიან რაღაცას, რომ აი ვიღაცას დაუცხო ჩხუბი ან საქმის გარჩევა ან რაღაც მაგდაგვარი რა. Ну, არ არის უბრალოდ ეს სწორი. Да, იმედია გაითვალისწინებთ ამ რჩევას, ხო? Да ბოლოს, მეათე პუნქტი. გოგოებს არ უყვართ ნაზი და ქალური ბიჭები. ანუ როდესაც ბიჭები იქცევიან აი ესე. Ау, меткина коко. Ара, მე так იუშა დღეს ვერ წამოვარდ მტყარზე რა, იმიტომ რომ აი ძალიან ბანდი პონტი იქნება. Ау, коко, ай тма ისე მიხდება. Ту ай ისე უფრო მიხდება. Ау, დავიღალე რა, ვერ ამარჩიე რა, თმა როგორ უნდა მქონდეს დღეს. Like what the fuck? ბიჭი უნდა იყოს ბიჭი და არა რაღაც ქალისებრი არსება. ანუ მაგისთვის შექნა მერთმა გოგო და ბიჭი, რომ ნუ ხო ხდებით რა. წინა ვიდეოში ვთქვი, რომ გოგო არ უნდა იყოს, არ უნდა გავდეს ბიჭს და უნდა იყოს გოგო. და ზუსტად იგივე სამო პაკაც, რომ ბიჭი შეიძლება თუ დაუშვა, ნუ კაი, საყურო უკეთია, კაი, მაგაც არანაირი პრობლემა არ მაგ და პირიქითან მკიდია დაუშვათ. სკინს აი ნუ სექტომი მაგ კაი. აი შეიძლება იყოს ვიწრო შარვალი რაღაც, მაგრამ იქცეოდეს ბიჭი ვითხო, როგორც დაუშვათ მე. ანუ მე არ მაქვს ქალური ჟამაშკები და ესეთ ლაპარაკი არ მაქვს მე. და ანუ აი არ შვები ესეთ რაღაცებს და აი ვდებით ხო? და არც გეიების მიმართ არ მაქვს არანაირი აგრესია, ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ შეიძლება არც იყოს ის ბიჭი გეი, მაგრამ ესე იქცეოდეს და რაღაც აი რამქვეყნიურია და ხოხდებით. ასე რომ ქცევებში იყავი ცოტა ნორმალურებით, არა ესეთი ტიპები. თქვენთან ვიყავი მე, Alex Ray, ალექსანდრე რაზმაძე. და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ამ ვიდეოში ნახეთ რაღაცა საინტერესო ინფორმაცია, თქოთ და ლაიქოთ ეს ვიდეო, გაუზიაროთ ეს ვიდეო თქვენ მეგობრებს, რომ მაგათ მათ გაიგონეს ინფორმაცია. გამოიწეროთ ჩემი არქი აქ. და ნუ Facebook-ზე და Instagram-ზე ლინკებს დავდებ აღწერაში. და მე მინდა გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო და bye.